მწვანილი. მწვანილი მაქვს პეტრუშკა და პეტრუშკა არის თუ ქინძი არ წირთი არ არის. მოგესალმებით ჩემო თქმილებო და ტკბილებო, როგორ ბრძანდებით, როგორა ხართ? იყოს ასე, ხო? სად მიდიხარ დე? ვაიმე დედა ხელები მეთქინა ისე ზოგად მოათლე რა. გაიხადე თუ გცხელა შვილო ცოტა ხანი რომ გაიუფლები. არ აღარ ჩამოვიტან შიშას. ჰა. შემოვიტან შიშას. მე შემოვიტან მერე იყავ შენ ცოტა ხანი დაიცადე. ხან ხო საღამო მშვიდობის. მე გავიხადო ფეხსაცმელები თუ არა მომკლა. ხო მეც გაგტანდი და ის. დაგვავიწყდა თუ მოუტანიათ ჩვენი ურნა და ხო ადგილაზე ადრე ავდგები რომ ავდგები გავიტან რა. დამავიწყდა. ან რას მიარბენინებ და მოქონდა უკან? მე რა ვიცი, შვილი. ალბათ აქ ჩამოტანა დაეზარა ნაღვით და იქ წაიღო და ჩაყარა. ე ძალიან უჭირს ამ ხალხს. ჰა? ჰა დედა რა სიტყვი შენ? ძალიან უჭირს. ხალხო ძალიან უჭირს ხალხს. ეხლა ხა აქვს აქ. ჯერ მოდით ამას გაჩვენეთ პულს. ასეთები გადმოვხარე ანუ კაი ერთი. ჰა. იქიდან და ორი ცალ იქე ორი კიდე გას. ის ვერ ავნახე გიორგი. ის. რა? რა ქვია იმას? აი. ვერ იქნება. კარაქი. მივხვდი რაზეც იძახი. ხო. აუ, რა ქინა? სახელი დამავიწყდა? ხო, არა უშავს. რა, დე? ნუ იტყვი მაგაში ბოლოს. არ ვიცი სახელი დამავიწყდა. თოლაც. კარაქი. კილკა. ეს რა ჩვენი პირველი ხუთი ღამე. პირველი აჩვენე და და ოთხი პური. ხუთი რა კარგ გამოიღე, ხო? არ იყო მეტი და იმიტომ. მეტი გიორგი ის იმას ქენი რა ქვია. სარეცხის სითხი. ეს ვაჩვენე ჯერ ეს. ამას ვაჩვენე ჯერ. ფეირი. შამპუნი როზმარინის ზეთით. რაღაცა ახალი შამპუნი ვიპოვე. ჩარიცხეთ ისე რა. არა. ვაიმე, ხვალე ჩავრიცხავ, ხვალე ხო უნდა წავიდე პურზე. დამავიწყდა, რა უნდა გამოვჭეჭე. ფული ხო წაიდე, რატო არ ჩარიცხე? არა უშავს. ჩარიცხავს რა ამბავი. რა არის რა? მიდი, მიდი გიო რა. არა, მაგ ფეხებში ძალა აღარ მაქვს. გავიხარე. ეს წამალი არ დამილევია და აღარ იყიდე წამალი. კი ვიყიდე. ისმენდი რა დამიდარებია რა. ხახვი. რა ქვია ის რა? ანალგინი. ხო, ანალგინი მიყუჩა. უნდა გადავალ მერე წნევ წამალი ერთი ცალი ღა არის და ტომატი. ერთ ცალს ვიყიდი. და ის არის. და ანალგინს წამოვიღებ მართლა და ციტრამონები, ციტრამონი სხვათა შორის ნუ მშვერის. რა გვერდი რო რა ვიცი. ზეთი. გინდა დალევ ამას? ვერც ასწავლი ხო. ერთი ცალი წამოვიღე. ხურდით ვიყიდე ჯერჯერობით. ხო დაქვია გიოს და ვერ ხარ მაკარონი. ხო, მიეცი გიორგი. ისე ჭამოთ და მერე ნე. ხო, კაი. თორე უჭმელზე კუჭი მტკივნდება. კაი. აი ეს ქაღალდი გადააგდე მანდ რა. ბრინჯი. შაქარი. რაღაცა მიიღე. მარელეც აიღე? ხო, კი. მეთქი ზღვის ხო არ წამოვიღე. ზღვის ჯიშს ჩაგიდებდა ჩვენც. ეს რა და რვა ლარი. მარილი. რვა. ასდაკლებთ. აქციით 8 ლარი. რატო ავფიქრებდი და შევაგებდი? ნეტა წამომეღო ორი ცალი, წამომეღო ორი ცალი. სარდელები სამი შეკვრა. აქციაში იყო ესენიც და წამოვიღე 1 2 3 4 5. მოიგონე ეგ? ძეხვი. მომეცი ხარ. აუ. სულ რამდენი მოვიტანე, ერთი უნდა დავიფრალო. მიდი, მიდი, გიორგი. დახეული არ არის, ხო? ხო. ხო. დახეულები უნდა გავში. 11 12 13 14 15 ცალი. კოჭა. კიდე არის მგონი ერთი ცალი. ერთი ცალიც უნდა იყოს, ხო? ტომატი ბანკის არ იყო ტომატები. რა არ გამობარახინებული იყო ნელი. ის იყო რა ქვია, გამობარახინებული იყო, მე რა ვიცი, მარაგები ალბათ ამოეწვი. ამოეწვ შეიტანებენ ახლა. შეივსება ალბათ. ალბათ ფასდაკლებით შევა ნელი. აღარ შევა. შეივსება ალბათ. ეს რა არის? ეს წყალი იყო გაზიანი. აი რა ჯერ არის ჩვენგან ამოვიღეთ ჯერ აი ასეთ არ ხარ. იმას წავიღებ მეთქი რა ჯანდაბა ქვია. სმეტანა კი არა, რა ქვია? მაიონეზს რო ჭარხალს გავაკეთებ მეთქი მაიონეზში და უი. ხვალ ამოგიტანს ერთსას ჩვენგან რა. ხო იცი რა გემრიელია. ესენი წავიღო ხო? ეს ეს სასმელი მანამ დაისასმელო. მოიცა ჯერ რაღაც გაჩვენოთ. მაკარონი კიდევ. სანტა. ლეისის ჩიფსები. ეს არის არაჟნით და მწვანე ხახვით. და ეს არის ყველით. კოკა-კოლა დავანგრიე აქაურობა. კოკა-კოლა. სამ პრობლემები სად არ და კაპი. მეთქი გზაში დავლევთ ამ კაპს თქო, მაგრამ დიდი მაინც წამომეღო. არა შავს. ნაბეღლავი. ბებოს მიეცი დადევს. მე ზოგად მოათრიე. გიორგი დავადგა სარდელი. ხო. რა ხო უნდა ვჭამოთ და. საჭმელი არ მიჭამია. მოეწმიდე ოქრი და მე თავ რომ ხო არ ვარ მეჭამი. ახლა დედი დღეს საჭმელი არ უჭამია ხალხო და მერე საღამოზე ჭამს. მოეწმიდე შუღები. აი შემოქარშო ხო? ჩავა. მოდი და როგორ სულ არ გინდა თან არ მინდა მაგდენი ორს მოვხარშავ და ორს შევიჩავ. სამი მოხარშე. სამი და ამბავია შეგ. ერთ შეუნახე. ხო, კაი. აი ნელი თხილიანი ის გამოფიტი. კონფეტი. მიწის თხილის ზეზამის მარცვლებით. აბა და მანახე. ეგ პარკში ისე არ იყიდებოდა კილოობით. სადღა არის კილო? აბა ბებო და მა. და თან ამას ზეზამის მარცვლები. აა აი ეს თუ გახსოვთ ადრე რო იყო. ახლაც არის კილოობით. იყო და ახლა აღარ ყოფილა მე არა. ტაფილო. აუ უნდა მოვაბრუნო ესა თორე ირეკლავს ისა კრახად. რა, ახლა მიხვდი ბებო. წავალ ერთი ბუთოლი წამოგვიღე. ხსნად იყავა. ეგ რა არ მოიტანებენ? ეგ ის ნესკაფე კლასიკი. ეგ ადრე რო იყიდი. ესა? ის. ეს ჯოკეია. შენ რო იყიდი ადრე, ხო? ხო. მე რო ყავას ავსვავ ის არის. არაბიკა, ჟოკეი. აი ყავა. ამ ყავის გარდა ვერც ერთ ყავას ვერ ავსვავ მე. ეს ყავა არ მიყვარს. ხსნადი ყავა, ამას ავსვამ ხოლმე. ისიც ხანდახან ხშირად არა. გიორგი, იმ გოგომ როგორ. წენა დედა, ბავშვი რო ეყოლა ამ გოგოს ამერიკაში, ხო იცი? იმ გოგოს დიდი იმას, ლიკას, ლიკუნ. დიდი სიამოვნებით მივერთმებდი თქვენთან. ლიკუნა ვიცი. ხო. ხო, ვიცი. აი მე ძალიან, როგორ ის არის, რა ქვია. არა, არაჟანი კი არა, და რა ქვია ამას? ვაიმე დედა. მალაკო. მალაკო რა. შესქელებული რძე. ალპენგოლდი 1 2 3, ერთი თეთრი. ეს რძიანი შოკოლადით არის და რძიანი შოკოლადია ესა. მე მგონი თხილით. ორი სნიკერსი. რიგენი აქციაში? ყველა. ორი მარსი. მარსი სხვათა შორის დიდი ხანი არ შემხვედრია. ეს მარსი მიყვარდა ბავშვობაში, მეტრო არ მიყვარდა. ეს გვერდზეა გახეული. ბაუნტი არ არის გახეული. ვერ გარაწყარს ვიძახ. კარგი, კარგი. აი ეს მიმომიყოფილა ერთმანეთს. და ტვიქსი. თეთრი არც ტვიქსი იყო და არც კიტკეტი. ეგ გაიფანდა კიდე პარკში ჩაყიდე უკვე, ეგ გახეულია პარკი. კიდე ეს იყო გამოვიდა კიდე. რომელი გინდა ბევ? ახლა ჯერ არც ერთი. არა? მერე. ეგ კაი არის? როგორ გახსენე? რა ვიცი მე ეს არ მიყვარდა ხოლმე და. ვერიკოს უყვარს ეს. მაგრამ მე ერთად ჯობდა კილო იყო. ადრე უფრო უკეთესი იყო. ეს სხვანაირია. ხო. ის შაქარში ეტყობა. არა, ეს სხვანაირია. კაია. ნუ რო უყვარს ეს. ნუ მაგრამ მერე პარკი ჩააგდე იქ რა გეხვეწა. მოვე. ეს კონფეტები შევდო აქა. თუ შეჭამა მას რომელიმეს. ერთი ის მინდა, მარსი. ესა? ხო. რაც შევდო. იყოს. დღეს სამკვეცხე მოვიტანე. გუშინ რა მომივიდა. დაამტვრიე. კი არ დავამტვრიე. საღამოზე ხო არ იყო დილით კვეცხი ერთია მოვიტანე თქვა. დარჩენია ვედრაში, პატარა ვედრაში. დილას გავედი და კვეცხები იყო ვედრაში, ამოვი ავიღე. აბა ვინ წაიქცა? რა დროში მევკატო ხო არაფერი შეჭამა. ხო არა. ო გაყინული ხო არ ავტიდი თქვა ასე ვანჯღი. ხალე ბორშტს გავაკეთებ ხალხნო ბორჩი. მომეცი ისინი რომლებიც შესადებია იქა გიორგი. არაფერი აი ეს რა. ეგეც აყოფილა და ორი ცალი შევინახე დედა. ხო, კალბასიც არის და გვეყოფა. 169 ლარი და 91 თეთრი. გადავიხადე სულ ამ ყველაფერში. იმდენი აღარ არ გადაგვიხდია, იცი? 160 აპარა ადვილი არ არის. მაინც კიდე და რამდენი დააკლდა? ესენი საახალწლო არის ისევ არ არის გათითლი. მე რო ის ვიყიდე, რა ქვია, გნომი რო ვიყიდე ისევეა. გნომი რა არის? ხო, ისევ. ოღონდ მე 11 ლარი მივეცი და ახლა 7 ლარია. ვერ აი მარილი. მომეცი. ხო არ იქნება ის ჩავდო. აი ეს ტომატი. ის ჩავდო ნელი რა ქვია. კომპოსტი. უფრო სამოვატანიებ ამ დარიყოფას დაკლებაში და წონის ფქვილი უფრო ბარაქიანია. სამოვატანიებ და პერაშკებს დავაცხობ. უფ! 29 ლარი და 37 თეთრი დააკლდა. მაინც არა უშავს რა. ხო, მაინც არა უშავს რა. მაგრამ უფრო მეტიც შეიძლებოდა. დაკრძალულია. მომეცი ისა. კალბასა. ეგენი იყოს, ნუ ხო უნდა ჩავდო. ეს ლიტრიანია. ხო. ხო. აი ეგ ერთი. ნეტა ქვევით რა ფასი აქვს ზეთს? რას? ზეთს მათხოვედეთ. უკრაინიდან აღარ შემოდის იქიდან და იმიტომ არ ეს უკრაინული ზეთი არ არის. აი ქართულია და ქართულია. იმიტომ არ ეს ყველაზე იაფფასიანი ზეთია რაც არის. ძალიან სასაჭირო. ჩაებზეა რეაქციები. ჩაი რა ჯანდაბად დამინდა. ჰაჯიკი და ეს არ გინდა. არა. 9.95 სარეცხი. აჰა ეს ძალიან. აა 3 ლიტრიანი ყოფილა ეგ ა? ძალიან შეხარ ვინო. რა ყოფილა 3 ლიტრი? აი ეს სარეცხისა. ხო, ეგ სამიანია, ხო? მინერალური წყალი ლარი და 50. ნახევარი ლიტრიანი. მომეცი ეგ ისაც ოდნავ არის და რაღაცაში გამოვიდა. აი ეს ჩემს ბავშვობაში 50 თეთრი ყიდდა. 3.75 შესქელებული რძე, 4.15 გაზიანი სასმელი კოკა-კოლა, 5.95 ყავა ნალექიანი. მომეცი ერთი ორი ცალი ეგ ისა რა. შეჭამე ნელა. ნეტა რა ღეჭამეთ? როგორ ვერ აღეჭამ ჭამე? არა, არა, ეს რადგან უფრო კარგი იყოს, ეს უფრო კარგი იყო. უფრო სხვანაირი, ხო ბებო, უფრო კარგი იყო. რა არის? ნუ ვინ არის? მოღუნჩ. ამ კაცი იგივე კაცია? ხო, ოღონდ სათვალით. აქ სათვალია უკეთია. აბა. აქ სათვალი უკეთია, აქ უსათვალო. ამაჟენი? ხო. გახსენე თუ მინდა ჭამე. ჯერ არა სათვალში ვჭამ. ეს რო შევჭამო, მერე ვეღარ შევჭამ ხო, საჭმელს. მართლა იყოს მე მათი ჭამ. ის დაჭირ. იმას ქნას. ბარემ, ადუღო ზეთს და მოგავქინე. მწვანე ფორთოხლით 2 და 65. ვაიმე რა არის ეგ რა პატარა. არა და აქციაში იყო მე მგონი. ამას ნეტა ისევ იგივეზე მოაქვს? სულ კაი წაიკითხე. არა, წავიკითხავ კიდე. დავისვენო დიდია. ფარდი ქაღალდია. მეთქი ეხა სულ ცოტა. და მოუკეტე ხელი. არა, სულ ცოტა. მოუტეხე, მოუტეხე. აჰა, მეგონი. კაია? შენ გემო, კაი. ეს 5 და 90 ეგრე აღარ იყო და ახლა ესე 15. ნელა, აჰა. ხილი მოხარული შეჟანგის მართლა. ეგ რო დალიო გაზიანი იმაზე დაიხრჩო. მე არ გამიგია. 5 და 99-ის მაგ ყავას რა აქვს? რომელი? რომელს დე? ხსნად. რომ ბოლო ერთი მეტაკი. 30 47 გრამი. ჰა? 47 გრამი. დიდად მე არა ვსვამ ყავას მაგას და. რაღაცა მოვა დავალივინე. იმპორტული სტაფილო 87 თეთრის გამოვიდა. იმპორტული სტაფილო? ხო. შოკოლადის ბატონი. ხახვი არ. ხახვამ დაცმივა. ორი და კარტოფილი რა მანდა. ჩემს ხო კარტოფილი. 2 და 65. კი არ მინდა იმას კი მე კარტოფილი, მაგრამ სე. რა ეწერა კი ეს დამკვირვებელია კარგა. რაც არ მინდა არ ვკვირდები რა. ორი და რაღაცა იწერა მგონი. არა. მაგდენი არა, არა, არა. არა, მაგდენი არა. რაღაცა არც ლარი ნაკლები იყო უფრო მგონი. ხო. სამაგიეროდ ეს არა ქვია. რეზინივით პამიდორზე წერა 4 ლარი. პატარები კუნწულებივით რო. ხო. ახლო პამიდორებია ხო იცი რეზინივით რო არის, ეგა. კიტრი, რა შევჭამეთ კიტრი, გადავყარე მოპლარჭულები იყო. რეზინი. რა გინდა ახლა კიტრი? თუ სუფრა არა გაქვს ახლა ნამდვილად ეგ არ უნდა იყიდო რა. ახ კიტრი რა გინდა არ პამიდორი რა გინდა ახლა. სუფრა გქონდეს და კიდე პამიდორის იჭამ. არა. რეზინივით რო არის, განე მე იმას კი არ ვიძახ, ძალით მოყვანილია. ჭამენ ეგ. ახლა რა გინდა ან პამიდორი ან კიტრი. ახ რა უნდა ჭამო წვნიანები. არა. ცხელი, ცივი. ცივი არ ნაყინები ისევე. ნაყინი არ ყიდულობს ამ მაგეებში. არ ვყიდულობ ნაყინს. არა. ნუ შეიძლება ძველი იყოს. ეს რა არის კი? 4 ლარი. 1900 რამდენია წერია? 1800 რაღაცა წერია. 1882. გახსენდი. 3 და 70. ხო, და ტვიქსი ღის 2 და 65. არა და მარსი ღის 2 და 65. 3 და 70 ღის შოკოლადის ბატონი სუპერ 80 გრამი სნიკერსი. შოკოლადის ბატონი ბაუნტი ლარი და 75. 79 უფრო სწორად. შენც ჩამხარ. ჩემთვის რა არის? მეთქი რა არის? მეთქი რა აქვს კამერას. ხეში. ხელა არის რომ ეცავჩალვა რა, ხელა ტელეფონი. გამოვჩდე, გამოვჩდე. გიორგისთვის ზაფხული მოვიდა. პური ლარი და 10. აი ეს კარგი შენ ამხელა მურები გადმოყვანე. ესე სამი ცალი თუ ღარ გავხსნი შეხوار. 5 და 55 ჩიფსი. 10 თეთრი პარკი, 20 თეთრი პარკი. 6 და 99. მოხარშული სერველატი 700 გრამი. სამი სერიალი გვაქვს საყურებელი. ხო. ნუ მე 9 საათზე. ლარი და 10 მარილი. ყველაზე მაგარი კინოა. 7 და 40 მზესუმზირის ზეთი. 7 და 40 ღირებულა მანდ ზეთი. რა ქვია იმ იმაზე, ისა იმაზე. რომელზე? შვიცი რო გადის? არა. ვერ დამთავრდა რა ერქვა. ბებოს რომ მოწონდა. უზაქშეჰირი? არა, იმას იძახი. შორეული ქალაქი? იმას იძახი, იბრაგიმი. იბრაჰიმი, იბრაჰიმი. ხო, იმაზე მაგარია. ესა. ხო. არა, ის მართლა. ესეც კარგია, მაგრამ ის მაგარი კი. არა, ესეც კარგია. ესე. ეგ ყველა ლამაზი ხალხი გამოდიოდა. იქა იმაში. სულ აი ასე გონი არჩეული ხალხი იყო. 2 და 45. ეხლა ახალ სერიალს იღებს ეგა. ვინ რა? ხალილ იბრაჰიმი. მაგრამ? ხო. მაგას კი ვუყურებ. თუ გავიდა, ვუყურებ. აქ თუ გავიდა. გავარჩევ, ხო, როცა იქნება ხო გავა. ჩამოვა მაინც. ესეც სულ ახალი გამოსულია ესეც, მაგრამ ჩამოვიდა ხო ხედავ. ხო, არა ვერ. ხო. ეს ახალია 2029 რა შუაში. არა, 2025-ის. ხო. ორი სეზონით მორჩა. ეს მაგარი ეს. ეს ასეთები, აი იქ კი არ არის ესეთი, აი იქ სურათებში იცი რა მაგარი ბიჭი. ვინა? ეს. ეგ გავიდა ყველა მსახიობი. ულუსოი. ხო. იცი რა მაგარი ბიჭი. მაგარი მსახიობია. ხო, არა? ეგეთი როლები მაგრა უხდება. ხო, მაგას აი ესეთი ის როლები რო აქვს, მაგას ეგ არის. რას უშლება თავის ძმას? აუ ის კი რომ მიყვარდა. რას უშლება? ახალგაზრდობაში რო გამოდიოდა. დააფრენია. ხო, არა, ხო არ მოკლავს, უნდა არ ესწრო ის. ეგმა უნდა ესროლოს, აი ერთი გულს მომფხანდეს, მეტი არაფერი არ მინდა. ერთი დაიბრუნეს ბავშვებს. ბავშვები ტელეფონში უყურებენ. რა ქვია? რა ქვია სახელი? 2 და 59. დამაცადე, ცუდი არ არა, მინდა რა ქვია სახელი. სახელი დედა და მამაც. ეშრეფ, ეშრეფ, ბავშვები ყვირიან. ეშრეფ, მამა, ეშრეფ, მამა, ეშრეფ. 2 და 59. იმის გოგო მოკვდება იმის და. ბრინჯი. ეშრეფის შეყვარებულის და. ის სარდელი. რა, რატო? მოკლა. 3 და 99. 5 და 95. ტომატის პასტა. ეს რა, ლარი და 99 მაკარონი. გაგვიყინა ყველაფერი და აბაზანად გაყინული გვაქვს. ლარი და 66. ეს გამოსულა ხახვი. 20 თეთრი პარკი. ლარი და რა ღირს? ლარი და 65. რა? არა, ხახვი მაგის გამოვიდა მაგდენი. და ესე რა ღირს? ესე არ აწერია. ფასი არ ეწერა. ეწერა, მაგა მაშინ. ამაში ის აწერია, რო აწუნი, რაც გამოდის. რამდენიც გამოდის. ხახვის იმაზე ეწერება რა ღირს. რა ქვია? მიკრული რო აქვს. კარგს. 4 და 95 თევზის კონსერვი, 3 და 59. რა ღირს ესა? 4 და 95. რა, კაცო ესა. რამდენ გრამიანია მაჩვენე ერთი წუთი? რა ვქნათ ახლა გიყვარს და მოგიტანე. ესო დაინახა ბებოსო. ბებოს უყვარს ამნაირი რა ხუნებიო. ეგ. ხო, ახლა ჯექიმში შეგ რა. 240 გრამიო. ხო რა, პატარა ჩამ ის არის. 4 და 95 რა ამბავია? აბა. გიორგი, კაიჯა. კაიჯა. თუ კარგად და სწორად ვკითხულობ. აბა რა, სწორად კითხულობ, აბა რა, გლახად რატო კითხულობ? პოლონურად აწერია მგონი. დაამთავრე კითხვა ამის და ხო, ბარემ რაღა ჟიჟინებ ებრეელი ვარ რა. ებრაელი. ებრაელი ჟიჟინი. ებრაელის ჟიჟინი აა სად გაგიგონია? 3 და 59 შამპუნი როზმარინის ზეთით. დოქსა. ჭურჭლის სითხე ლიმონით 8 და 95. 2 და 95 მოხარშული. რა მოხარშული, რა გეცინება რა ეხინება. მე უნდა გეცო. შოკოლადის ფილა ეწერა და მოხარშული ფილა თქო. 8 და 99. 9 ლარი ხის სპრედი. ერთი საათი. სო. ორი, სამი, всё, აბა, აბა. ოთხი. ხუთი დევს გევლინწა და გათვალე. რამდენი დევს, ა? ორი. აი ეს მომეწონა ხო იცით თქვენ? წიგნი არ ვარ გავდახა ხმა. ადრე ხო შაქარში იყო, მარტო თხილი აქვს და ეს ზეზამის მარხულები. ხო, შაქარში იყო მე. შაქრიანიც არის. გიორგი უნდა დაუკვდე ყური მათ თანხა თუ არ არის მათ და? არ დაუკვირები ხარ ხო? რა? მლახა თუ არა. მაგას შენ კი არა მე რო იყოს მე ვიყიდი. შენ გინდა? მე მიყვარს. არა, ეგეთი რაღაც არ არის. ბებო. ბებო რაღაცა და უმეც დავჭრა ახლა ეგენი გახსნა მიხსნა. ბებიას. სუნაგი ვარ. ბებიას. წავედი ეხლა ხალხო. ეცა ჭამე, ესე ჭამე შეიძლება რა. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად იყავით. ბაი. ბაი. კარგად. კარგად. ნახვამდის..